გამოვიღოთ ორი ცალი ხელსახოცი. ის არის ნოტიო გაჯერებული ანტისეპტიკური ხსნარით. ამორ სალფეტკს ერთმანეთს დავადებთ. გავასწორებთ. შემდეგ გადმოგვეცათ ერთ მხარეს, აი ასე. მეორე მხარესაც გადმოგვეცავ, აი ესე. შემდეგ ერთმანეთს დავაფაროთ ეს ორივე ნაწილი, აი ესე. ვიღებთ მაკრატელს. და ერთნაირად ამოვიწერთ ესე ცოტა. ავშალოთ. ეს არის ჩვენი ნიღაბი და ვიკეთებთ სახეზე. აი შემოგარიო, აი ეს გამოიყურება ჩვენი ნიღაბი. აბსოლუტურად სანდო. აქ სახის განსახიერებს რამდენად ეს არის ბავშვის განკუთვნილი. ცოტა ხანში ეს გაშრება და სულ მდგომარეობაშიც ძალიან კარგად იცავს ვირუსისაგან ადამიანს და მშრალ მდგომარეობაშიც. და რაც თავარია, ადვილად ხდება მისი გამოცლა. მოიხსნით, ახალს გაიკეთებ. ასე რომ დარწმუნებული ვარ, მოგეწონებოდათ ეს მეთოდი. შენიერია, სუნთქვათ ადვილად არის შესაძლებელი. მე ვარ აღფრთოვანებული, აქაც შეგიძლია და ესე კარგად ჩაიფინოთ. ასე რომ გააკეთეთ, ყველასის ხელმისაწვდომია, ბავშვებსაც კი შეუძლიათ, რომ ესეთი ნიღბები გაიკეთონ. გააკეთეთ ნიღბები და იქნებით დაცული ყოველგვარი ვირუსისგან. მომავალ შეხვედრამდე ვიცურეთ ჯანმრთელობას.